ბორჯომი ტურისტული სეზონისთვის ემზადება. ქალაქში ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებელი სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. მიუხედავად იმისა, რომ ტურისტული სეზონი ჯერ არ დაწყებულა, ბორჯომის ისტორიულ პარკში დამთვალიერებლებისა და დამსვენებლების ნაკადი არ წყდება. მივლინებაში ვიყავით და გზად გამოვიარეთ. ძალიან ისეთი სიმშვიდე დასასვენებელი ადგილია, ძალიან ისეთი ლამაზია, სიგრილეა და აუცილებლად ზაფხულში გეგმავრო ჩამოვიდე, ოღონდ ცოტა დიდი ხნით. უკვე მესამე წელია დავდივარ, ძალიან მოგწონს ჰაერი, ინფრასტრუქტურა, ყველაფერი. ერთადერთი გვინდა რომ დაამატონ პარკში გადახურული ადგილები. ვინაიდე ძალიან ხშირად წვიმს. ბორჯომის ისტორიული პარკის ადმინისტრაციაში განმარტავენ, რომ დამსვენებლებსა და ტურისტებს ახალ სეზონზე პარკში არაერთი სიახლე დახვდება. მოწესრიგდა ინფრასტრუქტურა, განახლდა სავალი ბილიკები, დამონტაჟდა ლამპიონები, შეიღება სკამები და ნაკვისურნები. გვინდა სცენა მოვაწყოთ, ღია ესტრადა იქნება, სადაც ჩამოვიყვანთ მომღერლებს, ჯგუფებს, იქნება ყოველ საღამოს რაღაცა წარმოდგენები. პლუს გვინდა ცოცხალი კუთხე მოვაწყოთ, გეგმაში მაქვს გედების ვოლიერი მოვაწყო. თბილისელ გასამამედოს პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე კაფე აქვს ნაქირავები. ამბობს, რომ მინერალური წყალი, რომელიც პარკის შესასვლელთან არის, ხშირად არ მოდის. ტურისტიკი, რომელიც ბორჯომში ჩამოდის, პარკთან სწორედ წყლის დასალევად მიდის. ასეთი წყალია, იქითაც მოდის. იქით აღმოჩენილ სახელმწიფოს ის ჩაკეტილი არავის რა ხდება იქა. ერთის მოდის იქ ხევში დაბლა. ის ჭუჭყიანია ვაფშე. ერა თელი მოსკოვი, თელი აზერბაიჯანი, თელი რუსეთი, საქართველო მოდის, რომ ბორჯომი დალევდა. ბორჯომს რომ ვერ დალევ, აღა ბორჯომი გინდაბა. ჩვენმა კომპანიამ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს გადასცა გარკვეული რაოდენობის წყალი ყოველდღიურად, რომელიც მოიხმარება როგორც სასტუმროების ქსელის, ასევე ადგილობრივი მაცხოვრებლების და ტურისტების მიერ. ჭაბურღილიდან წყლის ამოსვლა ხდება თითქმის დენით და ამ ჭაბურღილებზე დამტკიცებული მარაგი არ არის დიდი რაოდენობის და თითდენით მიედინება იმ ბილეთებში. ტურისტული სეზონის დაწყებამდე ბორჯომში ტროტუარების რეაბილიტაცია მიმდინარეობს. მუნიციპალიტეტის გამგეობაში ერწმუნებიან, რომ სეზონის დადგომამდე ქალაქში ინფრასტრუქტურული პროექტები დასრულდება და დამსვენებლებს სუფთა ქალაქში მიიღებენ. ასე გაგრძელდა და გაუთავებლად, რა თქმა უნდა, უქმნის. რა თქმა უნდა. Ну, მაინც ბორჯომი პატარა ქალაქია და აგერ ტვერი, ხმაური. მაგრამ ჯერ სეზონი მაინც არ დაწყილა ახლა, როგორც ასეთი. ეს სამუშაოები არის პროექტი, რომელიც უსწრებს კიდეც პროექტს, მაგრამ არის რომელიც შეფერხდა ამინდების გამო, აი გუშინდელა ბეკო საშნელი ამინდები და გაჩერებული იყო. მაგრამ ძალიან მალე დასრულდება, იმიტომ რომ როგორც აი საპროექტოში განმარტეს, ძირითადი სირთულეები რაც არის უკვე გადალახულია და ამიტომ მალე უნდა დასრულდეს წესით. ასე რომ იმედი გვაქვს, რომ როგორც ხდებოდა ხოლმე ტურისტული სეზონის უშლის ხელს, წელს არ მოხდება და ტურისტული სეზონი როცა აქტიურად შევა ფაზაში, ეს არ იქნება ხელშემშლილი საპირობა და ფაქტორი დამსვენებლებისათვის. ბორჯომში 19 საოჯახო და დიდი სასტუმროა. აქედან მიმდინარე წელს დამსვენებლების მიღებას 18 მათგანი შეძლებს. ფასები 50 ლარიდან 120 დოლარამდე მერყეობს. გარდა დიდი სასტუმროებისა, ბორჯომში ბინას თითქმის ყველა ადგილობრივი აქირავებს. აქ ოთახების ფასი 10 ლარიდან იწყება და ხშირად სასტუმროების ნომრების ფასსაც უტოლდება. ადგილობრივები უფრო მეტ დამსვენებელს 20 ივნისიდან ელიან.